მერე მასხევინეთ ამ პროტიგუჟენიაზე ფოჩი რო დავლია ვინ ვისებინეს დედის ტრაკი რა იმას მოგიწევი თუ გინდა ჩვენ წასულ მშობლებს გოდიში ჩვენ წასულ მშობლებს და ცოცხლებს ესეგი 20 წელს იყო ესესვა და 30 წელს. ეხლა მაინც არ მიჩივლებ რა დალიაო და ეხლა მაგის იმედი მაგის პროდიუსერია. ირება და არ დაგეგება ჩვენ მშობლებს. როგორ არ ამან ეცოდა ესე ბიჭო, აი ესე. ლამფიშუშას დაიდებდა ხელის მოზე. აი ესე შავდა. ეს ველური. ერთობა რო წეულება და შეთხობა. არა, მეორე ჩანდა და კვირა. შენ დალიე და მე გეტყვი რა გეტყო რო მე. გააგზელი. გააგზელი, გადაგება. აი ხო. ველესიანი იღებდა, ველესიანი ნიკოლიჩი. ერთ-ერთი თანამშრომელი იყო. თანამშრომელი ვალეკე.